საქართველოში მოსახლეობის საყოველთაო აღწერა ხვალსრულდება. მისი საშუალებით საქართველოში არსებული სოციალურ-ეკონომიკური და დემოგრაფიული მდგომარეობის დაზუსტება იგეგმება. აღწერისას ასევე დგინდება ინფორმაცია სასოფლო სამეურნეო აქტივების შესახებ, რატომ გახდა საჭირო ორი მასშტაბური აღწერის ერთდროულად ჩატარება. კითხვაზე საქართველოს სტატისტიკის ეროვნულ სამსახურში პასუხობენ, რომ აღწერა გაეროს მეთოდოლოგიის გათვალისწინებით ტარდება, სწორედ მათი რჩევით და თანხის დაზოგვის მიზნით სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა ორი ღონისძიება გააერთიანა. Რამდენად კომპეტენტურები არიან აღმწერები, რომლებიც სოფლის მეურნეობის მიმართულებით არსებულ კითხვასაც ავსებენ. საქსტატში პასუხობენ, რომ კონტინგენტი კონკურსის შედეგად შეირჩა და მათ შორის საუკეთესოები დასაქმდნენ. ორი აღწერა ერთად. პირველის, რომ რეკომენდაცია არის გაეროსი, ანუ ქვეყნებში, სადაც ვთქვათ სოფლის მეურნეობა თვითონ ერთ-ერთი ძირითადი ფაქტორია, ვთქვათ ამ შემთხვევაში ქვეყანაში, რეკომენდაცია არის, რომ ორთავე აღწერა ჩატარდეს ერთად. ამას დამატა ფინანსური მხარე, საკმაოდ ესეთი სოლიდური თანხა ჯდება, ვთქვათ, აღწერის ჩატარება ქვეყანაში. ადამიანი, რომელიც დაკავებულია და კომპეტენტური არის ამ საქმეში, იმას თავისი სამსახური აქვს და ის ჩემთან არ მოვიდოდა, რომ სოფლის მეურნეობა აღეწერა. ამიტომ ჩვენთან მოვიდა ადამიანები, რომლებიც იყვნენ სტუდენტები, რომელსაც უნდა დამატებითი შემოსავალი, პედაგოგები, რომლებსაც ისე თუ ასე მაინც ფინანსური დახმარება ჭირდება და უმუშევარი ადამიანები. ამ მხრივ მე მათი მუშაობით ძალიან კმაყოფილი ვარ და მე იმ 4 დღეში ამ ადამიანებისგან ძალიან ბევრი მივიღე. ამიტომ შევარჩიეთ იმის მიხედვით, თუ ვინ როგორ დაძლია, ვინც ვერ დაძლია, ისინი გაუშვებია.